საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან და საქართველოსა და დიდ ბრიტანეთს შორის დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენის 30 წელთან დაკავშირებით საელჩოს ორგანიზებით ბრიტანეთის მუზეუმში პირველად გამოიფინა ქართული უნიკალური ოქროჯვარი და ყელსაბამი, რომელიც ქართველებმა საჩუქრად გადასცეს ბრიტანელ დიპლომატსა და გაერთიანებული სამეფოს უმაღლეს წარმომადგენელს სამხრეთ კავკასიასა და საქართველოში 1919-20 წლებში სერ ოლივერ უორდროპს. ჯვარი და ყელსაბამი მომდევნო 2 წლის განმავლობაში იქნება გამოფენილი ბრიტანეთის მუზეუმში. ღონისძიების ფარგლებში ასევე გამართა გამოფენა საქართველოს ევროპული ისტორიის ფურცლები. ღონისძიებას ესწრებოდნენ ადგილობრივი მთავრობის Parlamentis, culturis, businessis, diplomatiuri corpusis ada kartuli diasporis zarmomadgenlebi. And it's the pendant you see here in front of you. Tkvenstinashia okros jvari. Jvari gaformebulia svada sva dzvirpase kvit. Ukana mkhares mas aks umshvenieresi ornamentebi. Es aris khelovnebis namdvili nimushi. Pirlovat gamoipina kartuli okros jvari da qelsabami, romelits kartvelema sachukrat gadatses britanul diplomats da umagles tsarmomadgenel sakartveloshi Oliver Wardrop's 100 tslis tsin. Am qolapers simboluri datvirtvats aks, radgan tsels diplomatiuri urtiertobebis aghdgenidan 30 tsels aqni. Ჩვენი კავშირები საქართველოსა და ბრიტანეთს შორის მყარია და იმედი მაქვს კიდევ უფრო მეტად გაძლიერდება ყველა მიმართულებით მომავალშიც.